მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება. მე მისი წამყვანი ნიკოლოზ მჟავანაძე, ტრადიციულად ჩვენ ვისაუბრებთ დღევანდელ დღეს ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე. NDI, როგორც ყოველთვის, დადო ის სურათი, რომელსაც პრინციპში ჩვენ ველოდით კიდევაც, ორგანიზაციამ, რომელმაც 2012 წელს 42%-იანი ცდომილებით დადო შედეგი, და აი ამ შედეგის დადგომის შემდეგ ალბათ ნებისმიერი ორგანიზაცია ქუც დაიხურავდა, წავიდოდა ქვეყნიდან, იმიტომ რომ სადაც არ ტარდება მსგავსი ტიპის კვლევები, 2-3%-ია ცდომილება, მაგრამ 42%-იან ცდომილებას რო აჩვენებს ორგანიზაცია, უკვე ეს არის საბოლოოდ რეპუტაციის შელახვა აღნიშნული სუბიექტისა. და დღესაც ჩვენ გვამცნეს, რომ კვლავაც, ესე იგი, მეორე ადგილზე არის ნაციონალური მოძრაობა, და ალბათ რამდენიმე თვეში, როცა არჩევნები მოახლოვდება, ალბათ ისინი უკვე პირველზე გადაინაცვლებდნენ. ყოველივე ამან საკმაოდ დიდი ვნებათა ღალვა გამოიწვია ქვეყანაში. ჩვენ აი ამ კვლევებთან დაკავშირებით, ქვეყანაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, გადავწყვიტეთ დღეს მოგვეწვია სტუმრად საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის წევრი, აკადემიკოსი ბატონი ელიზბარ ჯაველიძე. დიდი მადლობა, ბატონო ელიზბარ, მობრძანებისათვის. თქვენი აზრი ყოველთვის საინტერესოა ქართული მოსახლეობისათვის, და განსაკუთრებით ეხლა, როდესაც საკმაოდ დაიძაბა სიტუაცია წინა საარჩევნოთ, უკვე მართალია ჯერ არ დაწყებულა ოფიციალურად საარჩევნოთ, მაგრამ საარჩევნო პროცედურები, ანუ ეს რაღაც ბინძური კამპანია დაწყებული. თქვენ როგორ აფასებთ აი ამ შედეგებს, რომელიც ჩვენ ვიხილეთ და რომელმაც საკმაოდ დიდი ვნებათა ღილო გამოიწვია? ერთადერთი ვიწყმა ყოფილი დარჩა, როგორც ყოველთვის იყო ნაციონალური მოძრაობა, დანარჩენი ყველა არის საკმაოდ შეშფოთებული. და პრინციპში რომ თქვათ, ეხა კაცმა შეიძლება თქვას, რომ რა მოხდა, დაწერენ, დაწერეს, მაგრამ ამას აქვს გარკვეული მნიშვნელობა იმ კუთხით, რომ შეიძლება აი ამ კვლევებმა, იმ შემდგომ მედიამ, რომელიც ალბათ მოიქოქება, წინა სარევოლუციო ფონის შექმნას ქვეყანაში, როგორც ეს იყო მაგალითად 2003 წელს, როდესაც საკმაოდ დიდი როლი ითამაშა იგივე აი ამ კვლევებმა და აი ამ რუსთავი ორმა და სხვა ნაციონალების სუბიექტებმა. როგორ აფასებთ ეს, რა არის? აი მაგალითად გამოითქვა პოლიტიკური სუბიექტების მხრიდან, ნინო ბურჯანაძის მხრიდან იყო ესეთ პოზიცია დაფიქსირებული, რომ ეს არის მწვანე შუქის ანთება მაიდნის მოწყობისათვის. ასევე იყო გამოთქვა, რომ ეს არის გაფრთხილება ხელისუფლებისათვის, რომ ისინი წავიდნენ, და კიდე უფრო მძიმე ბრალდებებიც ხო. მაგალითად აღმასრულებელმა დივანმა ირაკლი კობაჰიძემ თქვა, რომ ეს ამ კვლევას აქვს სხვა დატვირთვაც, რომ მაგალითად ნაციონალები აცხადებენ, რომ თუკი აი ეს NDI-ს კვლევებთან რაღაცა საერთო არ ექნება CSKO-ს მონაცემებს, ისინი დაიწყებენ ხელისუფლების წინააღმდეგ მოქმედებებს. ანუ ფაქტიურად აი ამ კვლევებს ისინი იყენებენ თავიანთი მიზნებისათვის. გისმენთ ბატონო? ეხლა NDI-ს კვლევები ძალიან ცნობილია ჩვენთვის, და კარგად მახსოვს, რომ თქვათ გიორგი თარგომაძეს, ყმაწვილ კაცს, ახალგაზრდას, გაცილებით მეტ მე რეიტინგი ჰქონდა, ვიდრე ბატონ ბიძინა ივანიშვილს აი არჩევნების წინ. ნუ საერთოდ ეხლა ამ კვლევებს რო უყურებ, მე ძალიან ცუდი შთაბეჭდილება რჩება. საერთოდ ეს არ გახლავთ თავისუფალი ორგანიზაცია. ეხლა გამოდიან და იქ ცენტრალური ოფისიო ძალიან ავტორიტეტულია, კი ავტორიტეტულია, მაგრამ ის ცენტრალური ოფისი აანხორციელებს იმ პოლიტიკას, რომელსაც ქვია ამერიკის საგარეო პოლიტიკა. და წინა არჩევნებზე სხვათაშორის ეს მონაცემები დაიდო, მართალია 40 როგორ ძანე და უფრო მეტი განსხვავებულობა ცდომილება იყო, მაგრამ ამათ მათ თავის დავალება აქვს და იმ დავალებას ასრულებენ. ის ნოვარო რო იყო, ლოთი კაცი იყო, და ეს ქალბატონი ეტყობა უარესია, მაგრამ მთელი არსი ჩვენი უბედურებისა ის არის, რომ ესენი ავალებენ ისეთ ორგანიზაციებს, მათში შემავალ ორგანიზაციებს, რომლებიც აგრეთვე ტენდენციურია. ერთ-ერთი ქალბატონი თურმე, ვინც აი ამ ჩათვლებს ატარებდა, არის მეუღლე ყოფილა ნაციონალების დეპუტატისა, ერთ-ერთი დეპუტატის. მაგრამ გასაგებია ისულელური კითხვები, რომლებიც დასმული, არაფრის მომტანი კითხვები არ არის. და მთელი უბედურება ის არის, რომ
ბაქრაძე, დავით ბაქრაძე, მე ჩაშკალოშკას ოძახი მასე, იმიტომ რომ როდესაც მოგვადგა ჩვენ ჯარი, აბაო და ჩანგლები და დანები და ჩანგლების მძანებელს ეძახიან მაგას, ხო ბეჭდების მძანებელი ხო აი ჩანგლები ყოვზებითო, ყოვზებითო განდევნათო. აი მისი აქედან მახსოვს და თანაც მისი მოღვაწეობა საერთოდ არსად არ ჩანს, არავითარი კუთხით, ამიტომ ესე იგი მთიან ანგელოსად გამოყავთ, ამით რეაბილიტაციას ახდენენ მთელი ნაციონალური მოძრაობისას. აი ეს არის მთელი უბედური. და ამ დროს თქვათ იგივე იუსუფაშვილი, რომელიც ნეიტრალური კაცია, ის რაღაც გარკვეულ ქულებს იღებს და საპირისპიროდ უნდა თქვა, რომ თურმე თუ ვინმე ეჯავრება საქართველოში, ეს არის ბიძინა ივანიშვილი. კაცმა, რომელმაც მე საქართველოს ისტორიას არ ახსოვს ეგეთი ქველმოქმედი, არ ახსოვს, ამის ვერავინ ვერაფერს საწინამდებოს მე ვერ მეტის, 2 მილიარდზე მეტი აქვს დახარჯული საქართველოს კეთილდღეობისათვის. ბოლოს და ბოლოს 300-400-მდე მონასტერია მის მიერ შეკეთებული და აღდგენილი. სამების ტაძარი მის მიერ არის აღდგენილი. მთელი სოფელი მის გზა არის გაყვანილი, მთელი მისი სოფელი დაასახლა. ქართველი მეცნიერები, მწერლები, პოეტები, სპორტსმენები დღესაც მისით სუნთქავთ. ეხლა მე იმის გამო კი არ ვლაპარაკობ, რომ ვთქვათ აქ როგორც აკადემიკოს მისი. საერთოდ ეს ადამიანი და ვეძებდი მის სურათს სადმე გაზეთში, მაინც მომეკრა თვალი. და ასეთი რამ არ ხდებოდა. დღეს გამოდის ეს ვიღაცა. მე გეტყვით, აი ბატონებს თქვენ რო თქვით, აი თქვენ შეიძლება არ იცოდეთ ახლა. დღეს იყო ჩემთან ჟურნალისტები და მე მივეც ინტერვიუ, აი კვლევითი, კავკასიის კვლევითი ინსტიტუტი არის, რომლის ხელმძღვანელი სხვათაშორისი, რომელსაც უკვეთავს NDI ამ კვლევის ჩატარებას, ანუ საველე სამუშაოებს ესენი ახორციელებენ. ეს კავკასიის კვლევითი ინსტიტუტი, ანუ ვინც ახორციელებს ამას, არის დაფუძნებული ლევან თარხნიშვილის და თინათინ ბოკუჩავას მიერ, დღევანდელი ნაციონალური მოძრაობის 2002-დან 2007 წლამდე სწორედ ლევან თარხნიშვილი იყო ხელმძღვანელი აი ამ კვლევითი ინსტიტუტის. შემდგომ ადგნენ და ესე იგი თურმანიძე, ვინმე კობა თურმანიძე არის, სწორად აღნიშნა იმან კვაჭანტირაძემ, რო თქვა რომ თურმანიძის მალამოსო თქვენ როცა გინდა მაშინ იყანებთო, ეს იყო გარკვეული სარკაზმი ამ თურმანიძის მიმართ. ეს თურმანიძე იყო ნაციონალების აქტიური წევრი, დანიშნეს დირექტორად და ესე იგი ეს კავკასიის კვლევითი ინსტიტუტი, რომელიც აწარმოებს აი ამ კვლევებს, არის პირდაპირ ესე იგი დაქვემდებარებული ნაციონალურ მოძრაობასთან. არაერთხელ 9 წელია ეუნებიან ამ NDI-ს. შეცვალე ეს შენი ის ორგანიზაცია, რომელიც აი ამ საველე სამუშაოებს აწარმოებს. ანუ ვინც ეკითხება ხალხს, ვინ ვისაძლევს ხმას, რა პოზიცია აქვს, არაფრით არ ცვლიან. მუდმივად ყავთ აი ხელშეკრულება აი ამ ორგანიზაციასთან გაფორმებული. ჩვენ სხვათაშორის 2015 წელს აქცია ჩავატარეთ აი ამ NDI-ს ოფისთან და უნდა გითხრათ, რომ თავისთავად ეს ორგანიზაცია NDI, რომელიც არ შეიძლება რაღაცა ვიღაცამ თქვას, რომ არასამთავროა, რაღაც ფინანსდება USAID-ისგან, არ ამერიკის მთავრობის მიერ, მიზან მიმართულად ახორციელებს ნაციონალური მოძრაობის ხარდაჭერას. და ეხლაც აი მართლაც სასაცილო, ეხლა დავით ბაქრაძე, რომელიც აციშვილმა არიცით არსად არ ჩანს, შუმათარი ეხლა რომელი აქტიური წევრი არის, ხო არც პარლამენტის თავმჯდომარეა, არც რაიმე კანონპროექტის ავტორია, აი ესეთ მაღალ შეფასებას უწევენ. მე ეხლა ეს იყო, ახლა მაგალითად GDS-დან იყვნენ, გითხარით კიდევაც ჟურნალისტები, ბელა იყო საკა, აი ვეძებთო და მეც ვეძებ ადამიანს, 9 წელია ვეძებთ ადამიანს, ვინმე თუ გამოკითხა ამ NDI-ს. აი ამ გამოკითხულთან ხო შეიძლება ვიღაცა ვიპოვოთ, ანუ არ დებენ ბაზას, ვის ეკითხებიან, ვინ გამოკითხეს, ტოლვილები გამოკითხეს, თბილისში გამოკითხეს, რაიონში გამოკითხეს, სად გამოკითხეს, არა ეს ბაზა უცნობი არის, მარტო დებენ ციფრებს, როგორც აწყობს ალბათ მათ მამამარჩენას. ერთი ცოდვა მეც მიმიწვის ასეთ, ეხლა მე არ ვენდობი იმიტომ ამას, რომ აი ზუსტად ეს არ არის არავითარი მონაცემები. და რაც უნდათ იმას დებენ, შენ ვერ გადაამოწმებ და მიდი და როგორ უნდა გადაამოწმებ. და იყო პერიოდი, როდესაც ახლა გვარს არ დავასახელებ, ერთი
ცნობილი პირი იყო, მაგრამ ისეთი ავტორიტეტით არ სარგებლობდა და პრეზიდენტად წარადგინა თავი, კანდიდატურა იყო პერიოდია შევარდნაძის. ხო და მე გავაკეთე თვითონ სოფლის რაიონის მოსახლეობა გამოვკითხე და ეს პიროვნება მივეცი ამას 80% და შევარდნაძეს 30%. მაგრამ ეს მონაცემი კედელთან ეკიდა იმას და კაცეშვილისთვის არ გამომიკითხავს. ეს ცოდვა იყო, მაგრამ მე ხო ვიცოდი, რომ ამას ეფექტი მოყვებოდა და შევარდნაძე ძალიან გაბრაზებული იყო იმ რაიონებზე და რაღაც მე შეგნებულა. დღეს ხდება, ეს არის პოლიტიკა. წინა საარჩევნოთ, როგორც თქვენ, წინა საარჩევნოთ პირდაპირ მოვიდა მითითებანი ამერიკიდან, რომ უნდა აიღოს მარგველაშვილმა 50%-ზე მეტი, ბაქრაძემ უნდა აიღოს 20% და ნინო ბურჯანაძემ უნდა აიღოს 10%. ეს მონაცემები მე ჩამივარდა გაზეთშიაც დაიწერა ამის შესახებ. მე ვეკითხები ერთ-ერთ მინისტრს, ქალბატონს. მე ვთქვი, რას ნიშნავს ეს? აი, რას ნიშნავს ეს წინა საარჩევნოთ ეს მონა? რა ვქნათ, ჩვენო პატარა ქვეყანა ვართ და უნდა გაუწიოთ ანგარიში. კი, მაგრამ ამ პატარა ქვეყანას ხო უნდა მოვლა და პატრონობა უნდა, ხო? საიდან წამოვიდა ეს ამათი ყელყელობა ამ ნაციონალების, რომელიც ნერვებს მიშლიან და ტელევიზორს აღარ უყურებ? გაკადნიერებული თავხედები, უზნეონი, ნაძირალანი, ყველაფერი შეიძლება ამ ხალხზე თქვა. დამნაშავენი, სისხლის დამნაშავენი და გამოკვეთილი მწრები საქართველოს. საიდან ამ კოჰაბიტაციამ, თორე პირველად თქვენ გახსოვთ, რომ ეგენი როგორც კი დამარცხდა ბუჩქებში იყვნენ, შემდეგ ბუჩქებში კი არა, სოროებში შეძრენ, წრუწუნასავით იყურებოდა. ვინ მოგვახვია ეს კოჰაბიტაცია თავს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა? ნუ გასაგები იმ პერიოდი იყო ისეთი, რომ გინდა თუ არა ამერიკისთვის უნდა გაგვეწია ანგარიში. ამ კოჰაბიტაციამ ისე გააცოცხლა ეს ნაციონალები, რომ დღეს იგივე პრეტენზიით გამოდიან და ამბობენ, რომ ჩვენ ვართ ალბათ პირველ ადგილზე, ალბათ არჩევნების წინ. რა თქმა უნდა, ისევ ამერიკისა და გარე ძალების ხელშეწყობით. აი, მთელი უბედურება ეს არის და მთავარი ის კი არ არის, რომ ეს დაიდო და რაღაცა. ამას შემოაქვს დიდი პესიმიზმი ქართველ ხალხში. მე დღეს არ მეგულება ოდნავ მოაზროვნე ადამიანი, რომელსაც აქვს ოდნავ ზნეობა მაინც, ზნეობრივი ადამიანი, რომელიც ნაციონალებს ხმას მისცემს. რაც არ უნდა იღონონ, იმიტომ რომ ეს გამოდის, რომ შენ სიკვდილს აძლევ თავს, შენი ერის და შენი ქვეყნის სიკვდილს, შენს უზნეობას აძლევ თავს. და ამიტომ არის ეხლა დღეს, რომ ეს ყველა სფეროში, თქვენ რო იცოდეთ, ყველა სფეროში ეს ნაციონალები კარგად. აი ხა ბატონო, თქვენ სწორად აღნიშნეთ, ტელევიზორისთვის არ მინდა ყურებაო. ესე იგი, დღეს როგორც არის, რომ სააკაშვილის დროს არისო ისე მონოპოლიზირებული მედია, როგორც დღეს არის, რომ თითქმის ყველგან არიან ეს ფსევდოლიბერალები, ეს ნაციონალები. პირველი არხი აიღებ რუსთავი, აი ეს რუსთავი ორი ვიცით რაც არის და გაშიფრული არიან, ესენი არიან სპეცსამსახური სააკაშვილის, მაგრამ პირველი არხი, რომელიც ჩვენი ჯიბიდან ფინანსდება, იგივე სხვა ტელევიზიები, რომ ყველგან ესენი ყველგან, ხო, ყველგან ეს ხალხი არის. მე ჩართავ, ეხა მე ჩემთვის გაუგებარია, ეს სახალხო დამცველის ოფისი ხო გადაქცეულია უჩანანუაშვილის თამადობებით, აი ამ ასეთი ფსევდოლიბერალების და ქვეყნის მოღალატეებას თავშეყრის ადგილად. მე არ შემწყება და აი ეს არ გავკატნიერდები, რომ ეს არ აღნიშნო, იმიტომ რომ ორგანიზაცია, რომელიც იზახავს მიზნად, ანუ ეს სტრუქტურა სახალხო დამცველის, რომ რელიგიური, ეთნიკური შუღლი გააღვივოს ჩვენს მოსახლეობაში, რომ თურმე ჩვენთან სადღაც ხდება რაღაც რელიგიურ ნიადაგზე კონფლიქტები ან ეთნიკური, ის არასამთავრობოები, რომლებიც ადრე რო ერთი კმარა იყო, დღეს 10 კმარა. აი ჩვენ რა ვქნათ ბატონო ელიზბა, ეხა ის მის კითხვა. კი ბატონო, ეს ჩვენი პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატები და მაგალითად ის აი ცეჰეპატიტის ილუმინაციის პროგრამა რო არის, მათგან ფინანსდება და გარკვეულწილად სახელმწიფო ინსტიტუტების ხარდაჭერა ხდება მათ მიერ. მაგრამ ბიჭო, შენ რომ მეუნები მე რომ გინა თუ არა დააბრუნე ნაციონალები, პოლიტიკური ნიშნით ხდებაო სასამართლოს გამოყენაო. ეხლა აი სახელმწიფო და სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნა იყო ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტში და
ესენი რომ არასამთავრობოები რომ აღ მეხუთე კოლონა აქიდანაც ჩანს რომ ესე იგი ყველგან აქვს ციტატები მოყვენილი. აიო სასამართლოს რო იყენებენო პოლიტიკური ნიშნით ამას იძახეს ავტორიტეტული ორგანიზაცია ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია. არასამთავრობოების ციტატები აქვს მოყვენილი. ანუ მთლიანად ეფუძნებიან აი ამ თავიან დასაყრდეს. ადრე რო იყო რუსეთის მიერ წარმოგზავნილი ცეკას მეორე მდივანი რომელიც იყო რუსეთის გარკვეულწილად ხო ის ზალაც არ ქონა უბრალოდ ის უყურებდა. ეხლა ჩვენ გვყავს მსგავსი ტიპის 1000 ადამიანი იქ მედია იქ არასამთავრობო იქ თავის დასაყრდენები. აი რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ? ბატონ ნიკოლოზ თქვენი წერილი იყო მგონი არა ნანოვაშვილზე? კი. სავსებით გეთანხმებით. ჯერ ერთი ნანოვაშვილი ძალიან არ ინფორმაციით ბაპტისტი გახლავთ მის მეუღლე და თვითონაც და ეს არის გამოკვეთილი თქვენი სიტყვები მგონი მტერი ქართული მართლმადიდებლობის გამოკვეთილი მტერი და ის როგორ შეიძლება შეიძლება ის იყოს ქართული ხალხის სიტყვა. არა, ვინც გინდა ბაპტისტი იყოს ქვეყანას მოუტო. არა, როგორ არა, არ შეიძლება ბაპტისტურ კლარ ბაპტისტები სექტანტები არიან ესენი რომ. არა, მე ვიცი მურ დაიწერა მურმონ მისა მერმონებისო თუ რაღაცა სხვა სექტა დაიწერა. მურმონები უარესები არიან. ხო, აი მაგი დაიწერა. ცელ სოფლიოში აგდალულა. ეს ერთი. მეორეც ერთი. სპეციალური დადგენილება მიიღო კონგრესმა რომ იმ ქვეყნებში სადაც ამერიკა არ ცნობს დემოკრატიას და ეს არის ვთქვათ ამერიკის გავლენის გავრცელების სფერო გადამწყვეტი ხმა უნდა ქონდეს საელჩოებს ჩვენი კუნძულები უნდა იყოს და არასამთავრობო ორგანიზაციებს არასამთავრობო ორგანიზაციებმა უნდა შეძლონ და სახელმწიფო სისხლი გამოაცალონ და თვითონ აიღონ მხედველობა. ეს არის ცნობილი ნაშრომი, მითითებული ეს და ვისი ნაშრომია ესა ფოტოშით? ეს არის ადამიანი, რომელსაც დიდი ავტორიტეტი აქვს, რომელმაც თქვათ ჩეხოსლოვაკიაში და პოლონეთშიც ჩაატარა აი ეს გადატრიალებები. დღეს მობრძანდება აქა იგივე ავიღოთ თუნდაც სოროსი რომელიც სოფლიოში თაღლით არის გამოცხადებული და დღეს სოროსის იდეა განათლების თაობაზე რომელიც მან რუსეთში დაიწყო და იქიდან გააპანკურეს თორე რუსეთი აღარ იქნებოდა დღეს სოროსის იდეა ქართული განათლების სისტემაში მოქმედებს და მუშაობს. დაწყებული ლომაიანთან, დამთავრებული დღევანდელ მინისტრამდე. არც ეს ხაზი, გენერალური ხაზი ოდნავ არ შეცვლილა. ეს არის ანტიეროვნული, დისკრიმინაციული ხაზი. აქედან გამომდინარე, დღეს არის 17000, ბატონ ნიკოლოზ, 17000 არასამთავრობო ორგანიზაცია. აქედან შეიძლება 5-6 არასამთავრობო ავიღოთ რომლებიც რაღაცნაირად მეტნაკლებად ქართულ ინტერესს, ქართველი ერის ინტერესებს გავ. დანარჩენი ყველა არის პირდაპირ აგენტები. არსებობს გავლენის აგენტები და არსებობს ფულის აგენტები. ეს ამათ უხდიან, ამაში უხდიან ფულს და ესენი არიან აგენტები. რაც შეეხება ფულის აგენტები სხვა დროს, სხვა დრო რო იყოს, ძველი დრო რო იყოს, ესენი ყველა დასაჭირო. აი თვითონ უშიშროების მინისტრმა თქვა რომ როიძახითო კაცო რუსეთის ისინი აგენტები, ქვეყანაში რუსეთის აგენტების გარდა სხვა აგენტებიც მოქმედებენ. მერე გამოავლინონ, ესე იგი, აი ეხლა დღეს როცა რუსეთ-თურქეთის დაპირისპირება პიკს აღწევს და თურქეთი ყავს მეზობლად, ირანი, აზერბაიჯანი, ჩეჩნეთი, ანუ მუსლიმანური ქვეყნების გარემოცვაში ხო ვართ, არა და შენ გამოდიხარ სახალხო დამცველი და ეს ჭინკა არასამთავრობოები და იძახი დღე და ღამე რომ მუსლიმებს ჩაგრავენ, რელიგიური შუღლია. ესე იგი შენ აძლევ ამ საფუძვლოს რომ შემოიჭრას მე ის ქვეყანა, იგივე თურქეთი და თქვა თქვენ ვერიცავთ კაცო ამ მუსლიმებს უფლებებს და მე დავიცა უფრო უკეთესად. ეხლა რა ვერ გავიგე რელიგიურ ნიადაგზე არ ხდება ომი ეგერ სირიაში და სხვა ქვეყნებში და მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, უნდა ჩვენ უნდა გავცეთ პასუხი ქვეყნის მოღალატეებს.
საქართველოს ისტორიაში ზოგჯერ იმაზე მეტად სიმკაცრეს ვიჩენდი ჩვენ, ვიდრე საჭირო იყო და ამის ნათელი დადასტურება არის, რომ მოღალატებს როგორ უსწორდებოდა ქართველი მეფეები. ეხა დემნა უფლისწული კანონიერი მემკვიდრე იყო და მეფე უნდა გამხდარიყო, მაგრამ ამბოხების გულისათვის როგორ დასაჯეთ, ანუ ადამიანი დაასაჭურისეს და თვალები დათხარეს და გადააგდეს და რა ხდეს მთელი მისი ამოხოცეს. იგივე ვახტანგ დავით აღმაშენებელმა, რომელმაც გააერთიანა ქვეყანა, გალობაი სინანულისაი დაწერა, რომ მაინც გულით კიოდა იმის გამო, რომ ცოტა მკაცრად მოეკიდა იმ ქვეყნის მოღალატე. დავით აღმაშენებელი სხვათასწორის არის სიმბოლო არ ქართული ტოლერანტობისა. არა, ეს რა თქმა უნდა. ხო, აი თქვათ, მან სასტუმროები აუგო აღმოსავლელ პოეტებს. უფასოთ ღორებს არ კლავდა იქ. ხო, სუფიები არიან ცნობილი პოეტები და ის რინდები და აიარები რომ დადიოდა, აკვებავდა და არაბი ისტორიკოსები ამბობენ, რომ არც ერთი ისლამის სულთანი და ფადიშაჰი ისე კარგად არ ექცევა ამ ჩვენ პოეტებს და პოეტს, როგორც დავით აღმაშენებელი. და სხვათა შორის, როგორც ცნობილია, ფეჩეჩიაც დადიოდა. მაგრამ მეორე მხრივ, როდესაც დავით აღმაშენებელმა ალყა შემოარტყა და თბილისი არ ნებდებოდა და არაბული ძალაუფლების კვილებს აჩენდნენ, მოკვეთა თავები და სარზე წამოაგო. მტერის დანდობა არ შეიძლება. აი ჩვენი და უფრო დანაშაული არ არის ჩვენ, რომ ვინ აი ხა ახლა მე გეტყვი, აი ნაციონალებთან ეხა თქვენ რა გონიათ? იქ არის 10 რამიშვილი ბოკერია, რამდენიმე კაცია, რომელიც ბოდიშთა დესტაბილიზაცია შეაქვს. დანარჩენი არის ფულზე გაყიდული ხალხი, რომლებსაც აი ეს ხალხი რა გახდა ამ ხალხის დაში? ერთვის ერთნი არიან ეგენი, მაგრამ მე ვამბობ რა პრინციპი რა უნდა იყოს ჩვენი, არ უნდა იყოს მტრის დანდობა. ისინი მტრები არიან, გამოკეთილი მტრები არიან საქართველოს. აი გავიხსენოთ ახლა რუსთაველის წელიწადია და რუსთაველის ის ხანა გავიხსენოთ და რუსთაველის ნაწარმოები, კაცო დიდი ვეფხის ტყავსანი, სადაც როდესაც ნესტანი ეუბნება, რომ არ გგზავნიო შენ მე, რომ დიდი სისხლი დაღვარო, მაგრამ ისე ეცადეო, რომ უსისხლოდ. და ტარიელმა მე მოი რამაზ მეფის თამომავლი მოიქნია და თავით აახეთქა, თავი არ ტყმევინა და ისე რა არის ეს სიტყვა ნათქვამი ბოლოს? ხნა მართლისა სამართლისა, ხესა შეიქმს, ხმელსა ნედლად. აი რუსთაველის ეს გახლავთ რა? ჯერ ერთი იქ არის თამარ მეფის მეფის ასრულება, მეორეც არის აქ მე როდესაც საყვედურებს როსტოვანი, რომ შენ რა თუ ჩემი ქალი გიყვარდა, ეთქოვ და არა მე ქალი რა, მე ჩემ სამშობლოს ვიცი, ჩემ ქვეყანას ვიცი და უცხო კაცს არ გავაჭაჭარებ. და მეორეც ეს არის სამართლებრივი, ზნეობრივი სამართალი, რომ ნაკლებ ბოროტებით უნდა მოიშოროთ დიდი ბოროტება. აი ჩვენ ეს გვაკლია, ჩვენ ეს გვაკლია და რა წეღან დავიწყე ყველა ასპექტში, აი უმაღლეს სასწავლებლებში არის უნივერსიტეტი, ჩემ სადაც დავიბადე, გავიზარდე თითქმის და ყველა ჩვენთაგანი არა, სულ ჩამოვყალიბდით, როგორც ჩვენი ტაძარი იყო. ჯავახიშვილი. ხო, ჯავახიშვილი ხო. დღეს არის ნაციონალებით გაჭეკილი. მარტო ჯავახიშვილი. ილიას აღარ ლაპარაკობენ. საერთოდ ის არის თავისუფლების ინსტიტუტი და სხვა. ეხლა გუშინ უყურებდი სხვათაშორის გპ-ში დაიწყეს პროფესორობა შიმშილი. გამოდის რექტორი კაცო, გამოდის, როგორ ტონით ლაპარაკობდა, რას აღვინარია, რა პროფესორები ესე, რა უფლები და აღვს კანონს. პირდაპირ კანონმდებლობას არღვევენ. შექმნეს თავისი საბჭოები და ის საბჭოები ირჩევენ, ეს უგძელებს ამ საბჭოებს ვადას, ესენი ირჩევენ. და ესე ორი წელი და მესამე და ალბათ მე არსებობს ახლა იქ სახელმწიფო ინსტიტუტი ქართულ საზოგადოებრივ და ამას სულიან.
და ესე რომ თვალონ იურისტმა უთხრა, ეცა სამუდამოდ შეიძლება ერთი და იგივე კაცი იყოს რექტორი. ასე კი. არეგების ქართულ სინამდვილეს ასეთი რამ დღეს მაგალითად რო გამოდიან ეს ბოდიშმომთხე ქვეყნის დამაქცევები და ზნეობას ვის უკითხავენ ზნეობას? ვის უკითხავენ? ის ქალბატონი გამოვიდა რა აგვარი გაბიანი გუშინ და რა ჩააცილდით ამ გაუპატივრებასო? ალბათ თვითონ ისი ამოვნებდა ამ შემთხვევაში, მაგრამ გაუპატივრება ცალკეული ადამიანების კი არ იყო ბატონო ნიკოლოზ, ეს იყო სისტემამ შექმნა ეს სისტემა. ქვეყანა გააუპატიურეს. ხო და აი მობილურით გიკავშირდება ბატონო, ვარდა მე დაგითხობთ ეს გისმენთ, შეგიძლია დასვათ კითხვა და აფიქსიროთ პოზიცია. ალბათ, ალბათ. დიდი პატივისცემით მე ერთი საკითხი მაქვს ერთი. მე ლაპარაკობთ, ნუ საქართველოს საგანმანათლებლო ადამიანების 100% გეთახება და დარწმუნებული ვარ ამაში, მაგრამ ერთი რამ მაინტერესებს, აი თქვენ ეძახით, რომ ნუ რა მდგომარეობაში ვარ, რა რომაში ვიყავით და რომ ყველაფერი საიდან მოდის, ნასი მარტივი მაგალითი იმისა, რომ სააკაშვილი და მისი ბანდა გადაარჩინა, მის გადაარჩინა ისე ამერიკის შეერთებულ შტატებში და ნუ გასაგებია რა უნდა ჩვენი ქვეყნის, მაგრამ მე სხვა რამ მაინტერესებს, აი საფხედაც გამოსავალს. ანუ რა თქმა უნდა ესეთი გზა არის არჩევნები, ანუ ხელისუფლების რეალიტი შეიძლება არის ხოლმე არჩევნები და ამ არჩევნებში თუ არ გაერთიანდა იგივე აზრზე და იგივე პლატფორმაზე ყოფი პარტიები, რომლებიც თვლიან რომ შეერთებული შტატები ჩვენი არ არის სტრატეგიული მეგობარი, ნატოსკენ ჩვენი სულ არ არის, ჩვენი გადარჩენის გზა ხოლმე ასეთი პარტიები. მადლობთ ბატონო ჩემო, დიდი მადლობა. მე შეგახსენებთ რომ ისეთ რა ჩვენთანს ყოველი ძვირფასი არის ყოველი წუთი და თხოვთ მაქსიმალურად მოკლედ ჩამოაყალიბოთ კითხვაც და პოზიციაც. იმიტომ რომ მართალია ასე თუ ქრონომეტრაჟი გვაქვს დიდი დრო, მაგრამ ბევრი თემები გვაქვს განსახილველი. ბატონო ლიზბარ, აი ხა მაყურებელის კითხვა მინდა მე გავაგრძელო. ხა ჩვენ კარგად ხედავ და მინდა რომ ეს გავაღრმავო ეს კითხვა. ხედავთ რომ მართლა სიტუაცია ესეთია. ხა ჩვენ კი ვიძახით რომ აი ეროვნული თვითშეგნება ჩვენთან არის, მაგრამ იგივე ამ უნივერსიტეტებში არსებული სიტუაცია გვაძლევს იმის ფიქს რომ ხვალ და ზეგ შეიძლება ქვეყანაში რო ჩატარდეს იგივე რეფერენდუმი ქორწინებასთან საკითხთან დაკავშირებით, შეიძლება უმრავლესობა მისცეს ხმა, იმიტომ რომ თუ ამათმა ესე ტვინი გადა უტრიალეს მომავალთაობას, კაც მარიცის რა სიტუაცია გვექნება. იმიტომ ყველა უნივერსიტეტში მოკალათებული არიან ეს ფსევდო ლიბერალები. ხო, ეხა უყურეთ თქვენ რა სიტუაცია იქნება. ეს ცოტა მომავალი პერსპექტივა, ესე მალე ვერ გადატეხავენ ამ ისინი ქართულ მსოფლმხედველობას, მაგრამ დღეს აი 8 ოქტომბრამდე რა მოცემულობა გვაქვს ჩვენ? პირდაპირ გეუბნება დასავლეთი რომ უნდა წახვიდე შენ. გეუბნებიან ეს არასამთავრო, უკვე სცენარი არის დაწერილი. როგორც კი ცესკო გამოაცხადებს არჩევნების შედეგებს, ჯერ რაც გამოაცხადებს რესპუბლიკელი თამარჟვანია, ეგ კიდე ცალკე საკითხავია. მე სიმართლე გითხრათ, ამ ქალის მიმართ დიდი ნდობა არ გამაჩნია. არტალეს. ხო, ეგ კიდე აი ვერ გავიგე, რა გასა აი ის დეპუტატად რო არის თარხნიშვილი ეხლა. ხო. ის უნდა იყოს ციხეში. ციხეში ისეთი დანაშაულები აქვს მასთან. რა თქმა უნდა. აი ბატონო ლიზბარ, და ეხლა მე ჩემთვის ჯერის გაუგებარი, რატო ხდება რომ ყველა სახელმწიფო სტრუქტურებში ან რესპუბლიკელი ან ეს ფსევდოლიბერალები ნიშნებიან ეს ალკე საუბრის თემა, მაგრამ მეორე, ანუ გამოაცხადებს ამ შედეგს, თქვათ გამოაცხადა რეალური შედეგი, უკვე თავიდან აანონსებს ეს ნაციონალები, მის სატელიტი არასამთავრობოები, ის პარტიები, რომლებიც თვითონ რო ოპოზიციონერები არიან, ეს მედია საშუალებები, რომ იწყებენ ისინი გამოსვლას ახალი მაიდნის მოწყობას. ჩვენ დავინახეთ რომ შევარდნაძის დროსაც 2003-ში აქ ხალხი ვერ შეკრიბეს, მაგრამ ჩამოიყვანეს წალენჯიხიდან და ფასფული დაურიგეს ზოგჯი. არ იყო აქ შეკრებილი იმდენი მასა, რომ რევოლუციისთვის იყო საკმარი. აი რა უნდა ქნას, რა უნდა ქნათ ხელისუფლება? აი მე მაგალითად ისმის კითხვა, რა უნდა გააკეთოს ხელისუფლება? წესით უნდა გაატაროს რადიკალური ზომები, რასაც ვლაპარაკობთ, რომ ის აგენტურა გაშიფროს და წერს უნდა მოექცეს. აი რა უნდა აი მაყურებლის პათოსიც ეს იყო. ნიკოლოზ ბატონო, თვითონაც ამ ორგანოებშიც არიან უამრავი ადამიანი, რომელიც ჩასაფრებულია. ჯარშიც არის ასეთი და თუ გნებავთ თვითონ მინისტრი თურმე არ შეუძლია სამითით ადრე, იმიტომ რომ იქ თუ არ წავიდა დაიღუპება საქართველოს რაღაცა. ხო, ვარშავის სამითს. ხო, სამითზე რო არ წავიდეს თინახი დაშელი ქართველი თამარ მეფე, ესე იგი დაიღუპება საქართველოს. აი ასეთი დამოკიდებულება მე არ მესმის ახლა. მე ვიცი რომ დემოკრატია დღეს სოფლიოში ძალიან ხშირად იმას კომპიუტერს არ მეჩვია, წიგს კითხულობ. უამრავი ლიტერატურა დემოკრატია ვერ ვნახე მე ვერსად. თუ არის დემოკრატია,
ოლიგარქიულ დემოკრატია ამერიკაში ის თავისთვის არის გააკეთებული და აი ხელისუფლება რა უნდა გააკეთოს აი მაგას ხელისუფლებას აი მოცემულობა ეს არის ემზადებიან რევოლუციისთვის ამიტომ ხელისუფლებამ უნდა გამოაჩინოს თავი კმილები უნდა გამოაჩინოს არა ის რომ გაუწიოს ანგარიში რომ აი მე ამას ჩავიდენ და მე ვიღაცა რა სიტყვის დასავლეთში რაც უნდა ისთქვან კაცო იმდენად არის გაკადნიერებული მიხეილ სააკაშვილი რომ რა მომიწეს პორნოგრაფიული ის პორნოგრაფია თავისი გადაღებული რაღაც თავისი ჯერ ერთი მაგას პორნოგრაფია რა თუნდა თვითონ ჩადიოდა ხან მოდიშ მომთან ხან ერთხელ ძუძა მოვაჭამა ხან მეორე სწავლოს აჯდომზე ხელი ხან აუსი გაუპატევრება მოუნდო ადამიანებს ეს კაცი ეს ავანტყოფი კაცი ფათაშერის უკრაინაში იღებდა ეგ პორნოფილმებს ეგ ცნობილი ფაქტი არის უკრაინაში რო სწავლობდა მან მისი გატაცება იყო ეს თავიდანვე რომ მსგავსი ტიპის აი ესეთი აღვირახს მე სხვათაშორის ისიც ამაქვს ნანახი როდესაც მას გადაუღეს კობულეთში თუ სადღაც სურათი ძველი სურათი სანამ მას აირჩევდნენ როგორ მუშაობს მარჯვენა ხელით რაღაცეები და ეთყობა მას ეს მას სიამოვნებდა აი კალიგულას რო აჭმევდნენ ადამიანებს იმას რომ ხორცი რო გაჭირდებოდა და ლომებს და იმ შეერ ლომებს ადამიანებს რა ალიულა ამ დროს საუზმობდა და სიამოვნებით მიჩერებდა აი ესე სიამოვნებით უყურებდა იმ წამების სხვათა შორის დანაშაულია ძალიან დიდი ის კი არ არის დანაშაული რომ ეხლა ატეხილი არ თუ უნდა გავამკაცროთ რომ ვინც აჩვენებს და ვინც დადო დანაშაული ის არის ვინც ამას ჩადის და ის სისტემა იყო დანაშაული იქ სკივრებში რო არის დამალული 10000ობით ის უნდა აჩვენონ აი დღევანდელი ყოფა გავს შექსპირის 66-ე სონატას როდესაც იქ ნათქვამია რომ აი ეს სინიზმი არის ქვეყანაში ვინც ბოდიში და დამნაშავე ეს გვიკითხავს მორალს ვინც უნდა იდეს ციხეში მართლა თავსდებს რაღაცა იმას ადამიანის უფლებების დამცველად აი ყველაზე უფრო მეტ გაღიზიანებს ეს იწევს ქვეყანაში იმიტომ რომ მართლაც აი მედია სივცე მთლიანად პოლარიზებული ახლა პატრიარქმოს თქვა ახლა ხანს რომ არაფერის პოზიტივის გადმოცემა თქვენ არ გინდათო ფაქტურად თუ ნეგატივზე ხართ ჩაციკლული ახლა მე მაგალითად ახლა ვიცით რას ფიქრობ რომ მტერი არის მტერი ახლა როცა შენს მიმართ ერთ ორჯერ უკვე განხორციელდა ის რომ უცხო ქვეყნის ძალის შედეგად მოხდა ხელისუფლების ცვლილება სვიად გამსახურდია შევარდნენ მესამეჯერაც რა უნდა გასამდეს ეს ყველაფერი ჩვენ ხო რაღაცა შეცდომებზე ვსწავლობთ არა იგივე ხა თქვენ რო თქვი ჩანერგილები არის რომ მე სულ არ გამიკვირდება როგორც აგერ აქ ჩვენთან ახლოს კინოსახთან 2 სექტემბერს მოაწყო იგივე პოლიციაში ვიღაცა ჩანერგილმა გასწრულა და შემდეგ დიქტატორად მოინათლა გამსახურდია მსგავსი ტიპის რამე არ მოხდეს ეხლაც იმიტომ რომ როგორც ნარუშილოვკების საქმე როგორც აი მაგალითად ეხა რაღაც სარხანგასვიანი გალახის ახალგაზრდა ბიჭი ხო შეიძლება ვიღაცამ ამიტომ ძალიან დიდი ისა სიფთხილია ეს ვერაგი მტერი რომელიც გეუბნება შენ რომ აი უნდა გინდა არ გინდა ესე გეუბნებიან რომ გინდა არ გინდა შენი აზრი არ მაინტერესებს უნდა იყოს ხელისუფლებაში კაცი ჭამიები გულმავიწყები ვართ. როდესაც რუსთავი ორის პრობლემები დიებოდა და იქ ზოგიერთები გამაკებში წამოგორდნენ და გასასვლელ ლოგინებზე, თვითონ თავისუფალი სიტყვის დამცველები. იქ ხო შედგა საუბრები, რომ ყველაფერი გააკეთეთ იმით, რომ სისხლი დაიღვაროს. ჩვენ ხო გვახსოვს რომ კაცი მინისტრი ამბობდა რომ ორი კაცის თავი მჭირდებაო და ეს უნდა რომ დაემტკიცებინა სააკაშვილისთვის თავის ერთ ესენი მზად არ არის მოედნის კი არა თავის საკუთარ შვილებს ოჯახს მეუღლებს მოიყვანე და დააწვენე ტანკის ქვეშ და გადაუარეთო გვეტყვიან ბატონო ერისბარი ისე მაყურებელი გვიკავშირდება გისმენთ შეგიძლია დააფიქსიროთ პოზიცია ბატონო, ბოდიშს მოხდით, მეორედ შემოვდივა და ჩემი კითხვა ან ვერ გაიგეთ, ან იგნორირებას უკეთებ. აა, განვარცე თქვენი კითხვა ბატონო ჩემო, მაგრამ მოკლედ ჩამოაყალიბეთ მეთქი, მე მაგ გითხარი თქვენ, გისმენ? ქართული ხალხი, გონიერი ხალხი ყველაფერს ხვდება. გამოსავალზე. ვიაპარაკოთ, იმიტომ რომ გაერთიანების გარეშე ეს პარტიები თუ არ გაერთიანდა, არაფერი გამოვიდა. ამის არაფერი არ კეთდება ფაქტიურად. არავინ ლაპარაკობს ამას. მადლობთ ბატონო ჩემო, მაგრამ ამ ძალით ხო არ გავაერთიანებთ ამ პარტიებს, თვითონ უნდა გაერთიანოთ. არა, არა, ეს ტენდენცია სწორია, ეს აზრი სწორია. იმიტომ რომ დღეს არის ხო ხედა მთაიჭრა სიტუაცია. ჯერჯერობით ჩვენ არ ვიცით, მაგალითად რესპუბლიკელები საიწავლენ, საწავ ალასანი, ისინი ერთად დადგებიან და
Мара феврцилат ватанолис барис. Магра унда ის ძალები, რომლებიც ნამდვილად ოპოზიციურნი არიან, რომლებიც ეროვნულ პოზიციებზე დგანან, რომელთაც აქვს საერთო ხედვები, რაღაც გონიერება, მისწრაფება იმისკენ, რომ მარტო არ ვიძახოთ, რომ რუსეთი ჩვენი იმპერია და ამერიკა მეგობარია. არამედ პოლიტიკა რა არის? პოლიტიკა დღეს ამბობრო ცუდია, იმიტომ რომ თვითონ პოლიტიკაში მოქმედი ადამიანები არიან უზნეონი. თორე პოლიტიკა არის გარკვეული მონაკვეთში ისეთი დაბიჯი გადადგას ადამიანმა, რომ შენს ქვეყანას და სამშობლოს წაადგას. ჩვენ პოლიტიკოსები არ აკავს. ჩვენ დღეს აი პოლიტიკურ სცენარზე რამდენიმე კაცი შეიძლება ჩამოითვალოს, რომ ამი პრინციპით, არამედ ჩვენ ყავს კარიერისტები. მოდიან იმიტომ, რომ შევიდნენ პარლამენტში და მე საერთოდ ხელისუფლება ან პოლიტიკური ბოდიში და მეძავეები, რომლებიც შეიძლება კაცმა ეხა ადამიანი ეხა ხუჯერო გათხოვდება და შუჯერო გათხოვდება, ეგ სხვა რამე არის. ეხა არჯერო პარტიას გამოიცვლი, რაღაცა ხო პარტია იდეოლოგიაც ხო არის, არა? ზარი არის მაყურებლის და გისმენთ შეგიძლიათ დასო. ალო. მოგესალმებით ბატონო ნიკოლოზ, ძალიან დიდი სიმპათიით ბატონო ელიზბარს, მინდა რაღაცა წეხან მისი ნათქვამი კარგად ვერ გავიგე. ახალგაზრდა კაცი გიორგი თარგამაძეს მეტი რეიტინგი ქონდა ეს იუმორით თქვა, ვიდრე ბიძინა ივანიშვილსო, ეს იუმორით იყო ნათქვამი თუ რეალურად? იუმორით იყო ქალბატონო, როგორ ნათქვა, არა გამოაცხადეს ეს იუმ, არა ეს გამოცხადა, გამოცხადა ენდია იმ გამოაცხადა, რომ თარგამაძეს ქონდა მეტი რეიტინგი, ეს ფაქტის კონსტატაცია, თორე როგორ შეიძლება თარგამაძეს ბიზინაზე მეტი რეიტინგი ქონდეს? ეხა აი ამაშია საქმე, ეს მოვიტანე მაგალითად, როგორ აცხადებენ ისინი, როგორ აცხადებენ, რომ ბიზინა ივანიშვილს თარგამაძემ და თარგამაძემ მეორე 5% ვერ გა ბიზინა ივანიშვილს დღეს იმიტო ებძვიან, რომ ერთადერთი ადამიანი მიანია, რომელმაც შეძლო ქვეყანაში პოლიტიკური ავანსცენიდან აი ამ კაციჭამიების ჩამოყარა. ჩვენ კარგად გვახსოვს 100000 კაციანი მიტინგები იმართებოდა იპოდრომზე და ხალხს მიყავდა ეს ხალხი პატრიარქი, რა ეხა პატრიარქი ეთყო და სააკაშვილი მოიცილეთო? ჩვენ გვქონდა საქმე იმ ხალხთან, რომლებიც შეგნებულად ახორციელებდნენ პოლიტიკური პროცესების განმუხტვას და სააკაშვილის პირიქით ხელისუფლების შენარჩუნებას და ამ კაცმა უსისხლოდ გააკეთა ეს. დღეს თქვენ როგორ ფიქრობთ? ეხა ჩვენ რაზეც გული უტკივა და ლაპარაკობთ, ეს ადამიანი ვერ ხდება, მაგრამ ესე არ ხდება პოლიტიკაში, რომ ესეთი მყისიერი და ესეთი რადიკალური ნაბიჯები გადავდგათ. იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს აგერ ზვიად გამსახურდია, პირდაპირობით გამოირჩეოდა და თავის სახელს არქმევდა ყველაფერს, მაგრამ როგორ დამთავრდა მაშინდელი ხელისუფლება, ხო? აქედან გამომდინარე, ჩვენ ცოტა შეცდომებზე უნდა ვისწავლო და მე ვფიქრობ, რომ ჩემზე უკეთ ისინი ხდებიან, რაც ხდება ქვეყანაში და მე იმედი მაქვს, რომ ეს იქნება გათვალისწინებით დამეთანხმებით ბატონო ელიზბარ, მე მგონი ამ ბატონო თელი დარტყმის ობიექტი დღეს აი ნაციონალებისა არის ბიძინა ივანიშვილი და რატომ თუ ვიცი და ჯერ ერთი სხვა ოპოზიციონერებიც რომ ეს არის მართლობა ათელაშვილს თავის დროზე პატივცემდი ერთი წესიერი კაცია რაღაცა და ეხლა ძალიან შეუბერა რაღაცები და გამოვიდა თუ არა დაუწყო ბიძინა ივანიშვილს კინება კითხო და ბიძინა ივანიშვილს ეხლა თუ ვინმე ეკითხება ჭკუას, ესე იგი კარგშვება. კარგშვება, იმიტომ რომ მას აქვს გამოცდილება, პოლიტიკოსი არ არის, მაგრამ თავისი ბუნებით არის წესიერი და მართალი კაცი. Skype-ით ბოლო ერთი მაყურებელი შემოუშვათ, კიდე გისმენთ და აფიქსირეთ პოზიცია ძალიან. მოგესალმებით დიდი პატივისცემით. რა მაინდა ბიძინა არისო ივანიშვილი, შუა უნდა გაიკრიფო, ესენი შუას გულისხმობდა ამგეს, ხო? ბატონო ელიზბარ, აი ძალიან გთხოვთ რა, პოლიტიკოსი ხო ჭირდება ამ ქვეყანას? ქალბატონი ნინოთან თქვენ ძალიან ახლო ურთიერთობა, აი დამიხასიათეთ ქალბატონი ნინო ქურჯანაძე, რომელიც ჭკვიანი პოლიტიკოსი, არაჩვეულებრივი მეუღლე, არაჩვეულებრივი დედა, ზნეობრივი ქალბატონი, ყველანაირად ული. ხო შეიძლება რომ ერთხელ ამ ქალბატონზე ვინმე დადებითი რამე თქვას, ხო? და რო შეუძლია ქალბატონს რა უგუჩიტესი წვლილი შეიტანოს აი ამ არეულ სიტუაციაში. დიდი მადლობა ქალბატონო, აქ ხარ ნინოზე საერთოდ არ ყოფილა ლაპარაკი და არ ყოფილა და არ ყოფით კონტექსში არ ყოფილა. პირიქით ნინოს აქვს ძალიან დიდი რესურსი, იგივე რუსეთთან დიალოგისა და სამწუხაროდ ხელისუფლებამ ყველა გონე უნდა იხმაროს, იმიტომ რომ ჩვენ ვიძახოთ ეხლა ეს ოკუპანტი
ოკუპანტი და აგერ რეფერენდუმს ატარებენ და თუ არ დაველაპარაკეთ ამ რუსეთს, ისე არ გამოვადა. ხა ნინო ბურჯანაძე ბევრს მოსწონს თუ არ მოსწონს, არის პოლიტიკოსი და მას შეუძლია რომ ქვეყანას მოუტანოს რაღაცა გარკვეულწილად დადებითი ნაბიჯები გადადგას და მე ვფიქრობ რომ ხა აქ ნინოზე სხვა აზრის არც ავარ ჩვენ. დაისვა ესეთი კითხვა, დროში გამოვდიოდი პირდაპირ. დიახ. Perdeble baton malkhastan eta da me chemi azri tkve me sakhalkho frontchi viqavi da chven ertat vibzodi da dadebitis menti araperi ar shemizle tkva am kalbaton da romelits ari sneobria srulqopilebit srulqopili sneobrivie dges amatan aketken gakhedvats ar minda tavisi azrovnebit tavisi spetsifiurobit tavisi printsipebit რა თქმა უნდა, ბოლოს და ბოლოს წიგნი ავსტრიაში გამოცემული ვენაში, სადაც ქართველი მსოფლიო ქალები არის შეტანილი და იქ თამარ მეფეა და ეს წიგნი მთავრდება ნინო ბურჯანაძეთი. ბატონო, მაგრამ თავი რა არის? აი თქვათ, დღესაც მე არის პატრიოტთა ალიანსი არსებობს. აი ეს დემოკრატები ბურჯანაძე, რა ქვია, ბურჯანაძე დემოკრატები თუ როგორ ქვია ახლა აღარ ვიცი. ეს ძალები უნდა გაერთიანდეს. რა თქმა უნდა. თუ ახლა მათ აქვს თავისი აზრი, მაგრამ თუ გვინდა ჩვენ რომ კარგი იქნება, მეც მივესალმებ. თუ გვინდა ჩვენ რომ მოვიდეს ხელისუფლებაში ეროვნული და ეროვნულად მოაზრდა, ის კი არა რომ აი ეს პრორუსულია, ეს პროდასავლური რო ქართული და ლო ბოლო საკითხი მინა ბატონო ლის ბარა იწურება უკვე ჩვენი დრო და აი ხა ერთი სიუჟეტი მინდა რომ პროფესორ სიუჟეტის ნაწილი მინდა რომ ვაჩვენო და თქვენი აზრი მინდა ერთი და იმევე სქესის კონე ადამიანების ქორწინებასთან დაკავშირებით დიდი საუბარია და მე აი მინდა აი ნაციონალების ნაციონალური მოძრაობა რა სექტაც არის აი ამ სიუჟეტთან ჩანს. ეხლა მე საერთოდ იმ ნაციონალურ მოძრაობაში მიხედავთ იმისა, რომ არ ვიზიარებ მათ პოზიციებს, არის ადამიანები, რომლის მიმართაც არ ქონდა და არც გამაჩნდა აი რაღაცა ისეთი, მიხედავთ იმისა, რომ არ ვეთანხმები მაგ პარტიას და როგორ შეიძლება ეთანხმებოდი, არ გამაჩნდა ისეთი დამოკიდებულება, როგორც ბოკერიას მიმართ და როგორც მაგ სხვა ლიდერების მიმართ, მაგრამ კაცი, რომელიც იყო პატრიარქის ტიხაროსანი, კაცი, რომელიც იყო ეკლესიაში, როგორ შეიძლება დღეს არ უჭერდეს მხარს კონსტიტუციაში იმის ჩაწერას, რომ ქალის და მამაკაცის ერთობა არის ოჯახი. და ესეთი ადამიანი აღმოჩნდა და აი თქვენ თვითონ წარმოვიდგინეთ, ვინ შეიძლება ნაციონალურ მოძრაობაში საერთოდ დარჩეს, რომ ადამიანი ენდოს. კობა სუბელიანი. კაცი, რომელიც ესე იგი თვითონ პირველი დამცველი უნდა იყოს აი ეკლესიის და აი ესეთი ჩვენი ეროვნული და ესეთი ღირებულებების პირველი პირწავარდნილი ესეთი ადამიანი გახდა. საძახლეთის უფროსი იყო. ხო, აი გავუშვით სიუჟეტი და თქვენ თვითონ ნახავთ მის კომენტარს, რომელმაც მე შემზარა და საერთოდ შემაცვლებინა ამ ადამიანის მიმართ დამოკიდებულება. გთხოვთ გავუშვათ სიუჟეტი. მიერ პარლამენტის ხელმოწერილ დოკუმენტს ხედვის დაუჭერენ ხოლმე. ის იაკალის ნტრევა და თითიდან გამოწვეული პრობლემა, რომ ეს ჩაიწეროს კონსტიტუციაში, არანაირი ამ საჭიროება არ არის. და ვინ გამოიგონა რისთვის გამო ვერ გეტყვით ახლა ესე იგი ვიღაცებს ალბათ ამას რაღაც აგორება უნდათ საარჩევნო ქულების და სხვა, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ასეთი ხელოვნური საკითხებით დიდი ამოცანები არ წდება, ქულები დადება და ცნობილია რომელი არის პრობლემები ქვეყანაში. ფალისა და მამაკაცის ერთობა ქმნის ოჯახს, ეს ისედაც წერია კანონში. ეხა ამით ქულების დაწერას ცდილობენ, საზოგადოებას ვერ მოატყუებენ. ეხა ის რა არის, იქ რაც წერია, იმას შესრულება ჭირდება. ეხა ალიმენტები უფრო კარგად დარიგდება, დანგრეული ოჯახები შეერთდებიან, თუ რა შედეგს მოიტანს. უბრუნდებით კლავ საქალაქო ზენიშვილი, რომ ქართველთ მოძულია და მაგაზე საერთოდ ლაპარაკიც არ მინდა, მაგრამ აი თუ რა ფენომენთა გვაქვს საქმე, ადამიანი რომელიც აი მართლა უნდა იყოს დამცველი ეკლესიის, იმიტომ რომ იქიდან მოდის, აი რა პოზიციას აფიქსებს? ფარისეველი იყო და აქაც ფარისეველია, აი თელი უბედურება ეს არის და მე პირიქით ეხლა ვამბობ, ყველა პარტია რომელიც მივა საარჩევნო იმაში უნდა განაცხადოს პირდაპირ, ან უნდა კითხოს ამომრჩევლობა, მომხრე ხარ ერთკესენი ქორწინების თუ არა ხარ მომხრე? ანუ სხვანაირად ახლა ბოდიში მომითხრა, პიდარასტების მომხრე ხარ თუ წესერი ადამიანებს? აი ესე უნდა გაიმიჯნოს
და ის ფარისეველი ვინც დედა ქალი რო გამოდის და ენას გაიგძელებს მოდიშები მე ხე გადაიგდებს ხარზე ამ ენას და რა ვქნა თუ ესეთ ესეთი დენა დედა არ მინდა მე რო არსებობდეს საქართველოს მე მინდა დედა რომელიც ილია ჭავჭავაძე მღერო ქართლის დედა ხარ შე და უნდა აღუზარდო შვილს მამული და რა ის რომ ხიდაშელი რო ამბობდა რომ ამა ისე არ გაუშვებ შვილს ორმაში ხო ისი და იუსუფაშვილმა მე იმიტომ კი არ უძიო შვილს რომ სამშობლოსათვის თავი დადოსო აი თქვენ პატრონს თქვენსაც და აი პატრონ იმ ხალხს კიდე ვინც თქვენ ხმას მოგცემს ბერძენი შვილები და ისე და ეს ვიცით რა არის აქ რაზე არის გულსატკენი და რა მართლა მოგცემს რომ შედალოცილო რა ეხა აი ფაქტიურად სუბელიანმა და ნაციონალურ მოძრაობა თქვეს რომ ჩვენ უჭერთ ხარს აი ამ ერსკესიან ქორწინებას იმიტომ რომ კონსტიტუციაში რატო არ გინდა რომ ჩაიწეროს იმიტომ არ გინდა რომ ჩაიწეროს რომ იმას ეთანხმები რა პოზიციაც აქვს იმ LGBT საზოგადოებას ჩვენ ხო კარგად ხედავთ რომ თელს დასავლეთში ერსკესიანი ქორწილება დაკანონდა მე კიდე როცა კონსტიტუციაში ჩაიწერება უკვე ვერ მოახდენენ ესე ცვლილებას დღეს ნებისმიერ ადამიანმა რომ შეიტანოს იქ საკონსტიტუციო სარჩელი წესი რა თქმა უნდა მაცაცო იყო თუ ვიღაცა იმან რაღაცა რა დაჯღაპნე კაც მარისის შეიძლება გაუქმდეს ეს ყველაფერი ამიტომ მე ვფიქრობ რომ თუ კი ეთანხმები იმას რომ რაც სამოქალაქო კოდექსი წერია იყოს კონსტიტუციაში წაი ეს არის იმიტომ რომ ესენი იმიტომ ამბობენ ამას ამათ ისინი იმიტომ აქვს ესეთი პოზიცია რესპუბლიკელებს და ამას იმიტომ რომ დღეს ამას ვერ ამბობენ ის კურს ასე ამბობენ ვერ ამბობენ ღიათ რომ ჩვენ უჭერთ ერსქესიან ქორწინებას ხარს მაგრამ რეალურად ვინც ამბობს რომ კონსტიტუციაში არ უნდა მოხდეს ჩანაწერი ის უკვე უჭერს ხარს იმას რომ საქართველოსში ლეგალიზება მოხდეს გასაგონათ ლაპარაკობენ იმათ გასაგონათ ლაპარაკობენ და აქეთ ჩვენ გვაბრალებენ რომ თურმე ეს იმიტომ ხდება რომ ქულები უნდა აიღო აი ნაციონალურ მოძრაობ ვინმე რომელიმე წესიერი და ზნეობრივი ადამიანი დამისახელეთ აი ვინც გამოვიდა არც ერთი არ არის მათგან იმიტომ ეგენი არის პოლიტიკური ბეძავები დამისახელეთ ერთი ადამიანი რომ წესიერი ადამიანი რომელიც არ იქნება ამის მომხრე ესე იგი გათახსირები თახსირი ხარ შენ და არა ხო იცით რა არის ბატონელის ბარ ეხა მე გამიკვირდება რომ საერთოდ საქართველოსი აღმოჩნდეს ადამიანი ვინც რესპუბლიკელებს ვინც იგივე ნაციონალურ მოძრაობას აი ამის შემდგე რაც მათ ესეთი ფერად-ფერადი დროშები აფრიალეს პარლამენტში ვინმე მისცემს ხმას დღეს ქვეყანაში თუ კი მე ვინმე იმას დაუშვებს რომ ჩვენ 3 მილიონიანი ქვეყანა დავჭით კიდე აი ამ ომების გამო ვინმე იმას დაუშვებს რომ საქართველოსი ერთმანეთს ეს ქორწინება დაკონვერტდეს და ეს ხალხი ღიათ ამბობს ამას რა ეხა შენ რო არ უჭერ ხარს ეს უნდა აისახოს კონკრეტულ გადაწყვეტილ აძექი და დააჭირე პულს ხელი და მიეცი ხმა იმას რომ კონსტიტუცია ჩაიწეროს მაგრამ მე როგორც გავიგე აქაც პრობლემა ვერ აგროვებენ ხალხს რეფერენდუმზეც ვერ გააქვთ საკითხი და საერთოდ ეს საკითხი კიდე გადადის მემდე უბრალოდ საფრანგეთის მაგალითი ავიღოთ როდესაც დადგა აი საკითხი რომ აღიარებინათ აი დისკრიმინაციული კანონი როა გამოვიდა ერთი მწერალი ცნობილი ხარ გვარი აღარ მახსოვს და პროტესტის ნიშნად თავი მოიკლა მთელი გამოსვლები იყო ამასთან დაკავშირებით გამოხდა ერთი წელიწადი და საფრანგეთის პარლამენტმა აღიარა ერთკესიანი ქორწინება აი ეს არის მაგალითი და უფრო ცუდი მაგალითი გეტყვიდო და როდესაც საპირისპირო მაგალითი გეტყვის როდესაც იტალიაში 46 წელს დაუშვეს განქორწინების კანონი განქორწინების კანონი აქამდე იყო რომ უფლება არ ქონდა განქორწინების რომ დაუშვეს ეს განქორწინების იმიტომ წავიდა იმ წუთში წავიდა ეს კათოლიციზმი დაეცა ძირს და დიდი გარყვნილების ბუდეთი იქცა და გარყვნილებაზე რომ ლაპარაკოთ, აი რაც ხდება ჩვენს შემოგარენში, თქვენ ხო იცით, ეხლა მალავენ არ მალავენ ყველაფერი ეს არის დიდი უბედურება. ამას უნდა ამის წინააღმდეგ არის ბრძოლა. ის ვინც ამას ჩადის, არ უნდა იყოს საზოგადოებრივ ასპარეზზე და არ უნდა იყოს ხელისუფლებაში, არ უნდა იყოს ცუდი აუგი მაგალითის მიმცემი. აი ამას დიონ ეხლა ჩვენ და საერთოდ ორგანოებს მიმართა იმ ჩვენი სახელმწიფოს ორგანოებს რომ მიხედონ იმ ხალხს
სამწუხაროდ ბატონო ილიასმა ჩვენი დრო ამოიწურა. Შეგახსენეთ, რომ ეთერში იყო გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც უძღვებოდი მე, ნიკოლოზ ჟავანაძე, და დღეს ჩვენ სტუმრად ყავდა მეცნიერებათა აკადემიის წევრი, აკადემიკოსი ბატონი ილიასბარ ჯაველიძე. დიდი მადლობა ბატონო ილიასბარ, და იმეც ვიტოვებ, რომ შემდეგ გადაცემებშიც გვეწვევით და იმეც გამოთქვათ, რომ საქართველოში ანტიქრისტე ტახტს ვერ დაიდგამს, და ის, რომ რეალურად ეხა ეს რაღაცა გადაჭარბებული და რაღაც აპოკალიფსური სიტუაციის დახატვა არ არის, იქიდანაც ჩანს, რომ ჩვენ 1999 წელს, იქ როდესაც ვიძებდით მთავრობის სახთან ან ეროვნული მოძრაობის დროს ოცნებობდით დაკარგული ტერიტორიების დაბრუნებაზე, ვერც კი წარმოვიდგენდით, რომ დადგებოდა საქართველოში დრო, რომ საერთოდ კითხვის ნიშანი დაისმევოდა საქართველოში ერთი და იმავე სქესის ქორწინების დაკანონებასთან დაკავშირებით. აი, სადამდე მივედით ჩვენ. ნახვამდით, ვიმედოვნებ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. კარგად ზანდება.